მოგესალმებით, მეგობრებო, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩემთვის დიდი პატივი არის ჩემი საყვარელი სტუდენტის, ქალბატონი ნონა ჩხვიმიანის მოწვევის მიღება. ის ჩემი გამორჩეული, ასე ვთქვათ, მსმენელი გახლდათ, ძალიან ბეჯითი სტუდენტი და გარდა იმისა, რომ კარგად სწავლობ და ყოველთვის იჩენდა ხოლმე განსაკუთრებულად მაღალ ეთიკას ლექტორის მიმართ, მეგობრების მიმართ, და იგი შესამჩნევი იყო აუდიტორიაში არა მხოლოდ თავისი, ასე ვთქვათ, აკადემიური მოსწრების და სიბეჯითის გამო, არამედ თავისი აი ამ ზრდილობისა და ოჯახიშვილობის გამო. ასე რომ ნონას რო ეთქვა, რომ წამოდი ჯოჯოხეთში ჩავატაროთ ლექცია, იქაც წავყვებოდი და იქაც ჩავატარებდი და მით უმეტეს ესეთი შესანიშნავი აუდიტორია შეკრებილი, ესეთი მრავალფეროვანი, თქვენს ორგანიზაციას წარმატებებს უსურვებ, მე ნახე როგორც მოგახსენეთ თქვენი სხვა ღონისძიებები და ძალიან კარგი ტემპი გაქვთ აკრეფილი და გისურვებთ, რომ ფინიშის ხაზამდეც ჩქარა მიხვიდეთ და ახალ-ახალი მიზნები დაისახოთ. როგორც ხედავთ ტაბლოზე, ჩემი სახელია ლევან ლოთქიფანიძე, მე გახლავართ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტისა და ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტის პედაგოგი, ვასწავლი პოლიტიკის მეცნიერების სხვადასხვა დარგს, კერძოდ პარტიულ სისტემებსა და შედარებით პარტიულ პოლიტიკას და ასევე ვასწავლი დასავლეთ ევროპის ქვეყნების შედარებით პოლიტიკას. და როდესაც ნონამ შემომთავაზა თქვენთან მოსვლა, ასე ვთქვათ, მე ცოტა ავანტიურისტული გადაწყვეტილება მივიღე, მე და ნონა შევთანხმდით, რომ თქვენთან აი ტრადიციულ საკითხებზე და ტრადიციულ თემებზე არ ვისაუბრებდით, პირიქით ყურადღებას გავამახვილებდით ისეთ თემაზე, რომელიც საქართველოში არ განიხილება ხომ სერიოზულად, ამას თვლიან თქვათ მეორეხარისხოვან საკითხად, არამეცნიერულად და ასე შემდეგ, ხომ? თუმცა ეს გაუგებარია. ყველა ლიტერატურული ნაწარმოები ატარებს თავის პოლიტიკურ და სოციოლოგიურ კონტექსტს და მისი გააზრება, მასზე საუბარი, მე ვფიქრობ, რომ ასე ვთქვათ, ურიგო არ უნდა იყოს და პირიქით ჩვენთვის ნაცნობი ლიტერატურული გმირების და პერსონაჟების საშუალებით გვექმნება წარმოდგენა ხოლმე ძალიან ცნობილი თეორიების შესახებ, პოლიტიკური ინსტიტუტების შესახებ და ასე შემდეგ. შესაბამისად, მე და ნონამ გავრისკეთ და ლექციის სათაურად შევარჩიეთ აი ეს სიტყვები: ჰარი პოტერი პოლიტიკის მეცნიერების შუქს. მოდით თავდაპირველად გავცეთ კითხვა პასუხს: რატომ აინტერესებს პოლიტიკის მეცნიერებას დარგს, რომელსაც მე წარმოვადგენ, ლიტერატურული ნაწარმოები? ამისი მრავალი მიზეზი არსებობს, მეგობრებო. უპირველეს ყოვლისა უნდა აღვნიშნოთ, რომ ყველა წიგნი, ყველა ნაშრომი, ყველა ლიტერატურული ნაწარმოები გარკვეული ღირებულებების ერთობლიობა, გარკვეულ ღირებულებებს აერთიანებს. ამასთანავე ყველა ლიტერატურულ ნაწარმოებში გაშუქებულია გარკვეული იდეები, იდეური და იდეოლოგიური პრიორიტეტები. შესაბამისად, ყველა დიდი მხატვრული ნაწარმოები გვთავაზობს თავის გარკვეულ ღირებულებით და იდეურ სისტემას, ხო? შესაბამისად, იდეები, ღირებულებები, ღირებულებათა სისტემა, პოლიტიკური და სოციალური პრიორიტეტები, ეს პოლიტიკის მეცნიერების განხილვის საგანია. პოლიტიკის მეცნიერების, ასე ვთქვათ, ინტერესის საგანია. შესაბამისად, ვთქვათ, ხშირად ლიტერატურის სოციოლოგიის, პოლიტიკის მეცნიერების უფრო ჰუმანიტარული მიმართულებების წარმომადგენლები ხშირად აანალიზებენ ხოლმე, ვთქვათ, დიდ ლიტერატურულ ძეგლებს, რათა იქ გარკვეული ღირებულებათა სისტემა და იდეების სისტემა ამოიცნონ ხოლმე. აი მე შემიძლია გავიხსენო სანამ ჯოან როულინგის, ასე ვთქვათ, კლასიკურ ნაშრომზე გადავიდოდეთ, შეგვიძლია გავიხსენო ძალიან ბევრი ლიტერატურული ნაწარმოები, რომელიც თქვენც ალბათ საკითხული გაქვთ, სადაც აი მკაფიო ღირებულებითი პრიორიტეტებია გამოკვეთილი, ხო? აი მაგალითად გავიხსენოთ ჩვენი ბავშვობის, აი ასე ვთქვათ, მოზარდობის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ავტორი, ბატონი ვიქტორ ჰიუგო, დიდი ფრანგი კლასიკოსი, ხო? გავიხსენოთ მისი ქარწაღებული
საბრალონი 93 წელი, აი ეს რომანები, ხო? ვიქტორ ჰიუგოს ეს რომანები, თქვათ აღბეჭდილი არის, თქვათ აი იმ ეპოქაში, ჰიუგოს ეპოქაში მიმდინარე, თქვათ დავების პოლიტიკური და იდეური ორთაბრძოლების ნიშნით, ხო? ამ ნაწარმოებში თქვენ შეხვდებით თქვათ რესპუბლიკელებს, რომლებიც გულმხურავალით უჭერენ მხარს მეფის თვითმპყრობელობის ასე ვთქვათ, დამხობას, არიან მომხრეები ახალი ტიპის წესწყობილების დაწესებისა, ნაწარმოებში ჩანს რესპუბლიკის მომხრე ადამიანების იდეები, ქცევის ნორმები, შეხედულებები, ცხოვრების წესი, მაგრამ პარალელურად ჩანან ვთქვათ ონარქისტები, მათი ყოველდღიურობა, მათი ცხოვრების წესი, რა მოსწონთ მას, რისი შენარჩუნებისთვის იბრძვიან, ხო? ანუ ნახეთ, თქვათ იგივე ვიქტორ ჰიუგო გთავაზობს აი ამ ორივე პლატფორმას, ორივე ხედვას, ხო? საით უნდა წავიდნენ, როგორ უნდა წასულიყვნენ, საით უნდა წასულიყვნენ, რა მიმართულება უნდა ერჩიათ იმ ეპოქის, თქვათ, საფრანგეთსა და მთლიანად ევროპაში. აი შეგვიძლია გავხსენოთ, თქვათ, იგივე ჩემი საყვარელი თომას მანი, დიდი გერმანელი კლასიკოსი, ავტორი და მისი, ასე ვთქვათ, უმნიშვნელოვანესი ნაწარმოები ჯადოსნური მთა. ხომ რომლის ცენტრში დგას ერთი დაავადებული და აი მასში რა ქვია პანსიონში შეფარებული კაცი ჰანს კასტროფი და მის ირგვლივ ტრიალებენ ადამიანები, რომლებიც ჰანს კასტროფთან შედიან ფილოსოფიურ და იდეურ დისკუსიებში და ამ კაცს სამყაროს სხვადასხვა ხედვებს აცნობენ, ხო? იქ ჰანს კასტროფი ხვდება თქვათ ლეონ ნაფტას, რომელიც არის თან კომუნისტი და თან პურიტანი და თან კონსერვატორი, ხვდება თქვათ ლუდოვიკო ზედამბიანის, რომელიც გახლავთ მასონი და ლიბერალი, ხვდება თქვათ მინჰერ პეპერკორნს, რომელიც არის კაი ცხოვრების მოყვარული მერკანტილისტი და კაი სვანჭამის მოყვარული და თან პრაგმატული და ჭკვიანი კაცი და ნახეთ ჰანს კასტროფის ირგვლივ იქნება იდეები, ღირებულებები, სხვადასხვა სხვა იდეოლოგიური პრიორიტეტები და მათ შორის უწევს არჩევანის გაკეთება, ხო? ანუ ლიტერატურა, ესა ღირებულებებისა და იდეების სისტემა ხშირ შემთხვევაში და ეს გადმოცემულია ხოლმე ლიტერატურაში, ხო? კიდევ რატომ აინტერესებს პოლიტიკის მეცნიერებას ლიტერატურული ნაწარმოებები, ხო? ლიტერატურა ხშირად ხდება ხოლმე სოციალიზაციის აქტი. რას ნიშნავს სოციალიზაცია? სოციალიზაცია ეს არის პროცესი, რომლის დროსაც ადამიანი ითვისებს საზოგადოებაში არსებულ პოლიტიკურ ნორმებს, წესებს და არა მხოლოდ პოლიტიკურ, ჯერ კულტურულ ნორმებს, წესებს, შემდეგ პოლიტიკურ ნორმებს, ხო? ანუ სოციალიზაცია არის ის პროცესი, როდესაც ადამიანი მოქალაქე ნელ-ნელა ერკვევა რა პოლიტიკური თამაშის წესები არის დაწესებული ამ თუ იმ პოლიტიკურ სისტემაში და ლიტერატურა ხშირად აი ამ თამაშის წესების შესახებ, პოლიტიკური კულტურის შესახებ ცნობებს ინახავს ხოლმე და ადამიანს ეუბნება, რისი გაკეთება ღირს, რისი გაკეთება არ ღირს, რა მოსულა, ჟარგონზე რომ ვთქვათ, რა მოსულა ამ პოლიტიკურ სისტემაში, რა არ მოსულა, რა უკეთებიათ ადრე, რა არ უკეთებიათ ადრე, ხო? აი მაგალითად შეგვიძლია გავიხსენოთ თქვათ ის რა ქვია ივანე კი არა მიხეილ ჯავახიშვილი და იმის ნაწარმოებში დაინახავთ თუ თქვათ როგორ ცხოვრობდა საქართველოს 20 საუკუნის დასაწყისში, რა პოლიტიკური კულტურა არსებობდა იმ ეპოქაში და რის ათვისებას ცდილობდა, ხო? საზოგადოება ივანე მიხეილ ჯავახიშვილის ნაწარმოებების გაცნობით, ხო? აი რატო შექონდა ჯაყოს ღიზნები თქვათ საბჭოთა კავშირს განათლების კი არა სახელმძღვანელოებში, ხო? უნდოდა რომ აი იქ არსებული ზოგიერთი ღირებულება მოქალაქეებს აეთვისებინათ, შემეცნებინათ, იმაზე გაემახვილებინათ ყურადღებას, რომ აი ამ სახელმძღვანელოებში ლიტერატურა ყოველ არ ხდება. სხვადასხვა ნაწარმოებების შერჩევა ხდება ხოლმე სხვადასხვა რეჟიმების მიერ იმის გამო, რომ და მიზნით, რომ გარკვეული თამაშის წესების შესახებ წარმოდგენა შექმნან ამა თუ იმ საზოგადოებაში, ხო? მე ხა მოკლედ საუბრობ და ძირითად თეზისებს გაცნობ, თუ რაიმეზე გინდათ რომ გავწყვიტო საუბარი, რაღაცა შეკითხვა გექნათ, არ მოგერიდოთ მეგობრებო, დონამ კი იცის, რომ მე ყოველთვის ვცადო არ კითხოზე პასუხის გასაცემად. ნახეთ, კიდევ რა ხდება ხოლმე ლიტერატურულ ნაწარმოებში. ხშირად სიმართლის თქმა
სოციალურ ურთიერთმიმართებებს. აი ლიტერატურაში ხშირად ჩანს ხოლმე ამ თუ იმ ეპოქაში არსებული სოციალური და პოლიტიკური სტრუქტურები. ხდება ამ სოციალური და პოლიტიკური სტრუქტურების აღწერა და ინტერპრეტაცია, ხო? მოდით აქ გავხსენოთ ჩარლზ დიკენსი და მისი ნაწარმოებები, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში აღიქმება როგორც ჩეროში და ჩრდილში დასაკით ნაწარმოებებად. ხო, არა და სინამდვილეში ძალიან კარგად ჩანს ჩარლზ დიკენსთან, თქვა, როგორი სოციალური და პოლიტიკური სტრუქტურა ქონდა მე-19 საუკუნეში ინგლისს. რა სოციალური ჯგუფები არსებობდნენ მაშინ, რა უფლებები ჰქონდათ მათ, ხო? აი, ნახოთ თქვენ დევიდ კოპერფილდი, ნიკოლას ნიკლბი, თქვათ, კიდევ სხვა ნაწარმოებები კარგად ჩანს, თქვათ, ღარიბები, განათლების სისტემა ნიკოლას ნიკლბში, როგორ ცხოვრობდნენ ეს ღარიბები, როგორ იყვნენ გარიყვნენ. დაინახავთ თქვათ დიკენსის ინტერპრეტაციასაც, როგორი თანაგრძნობით არის იგი განწყობილი, თქვათ, დევიდ კოპერფილდის ნიკოლას ნიკლბის მიმართ, ხო? ანუ აქ ჩანს მისი ინტერპრეტაციები, ხო, ვის მხარეს არის იგი. და ნახავთ თქვათ პოლიტიკურ სტრუქტურებსაც, ხო, რა უფლება აქვთ მათ, როგორ იბრძვიან, თქვათ, მე-19 საუკუნის ინგლისში ხმის მიცემის მოპოვებისთვის. და ასე შემდეგ, ანუ ლიტერატურა გარდა იმისა, რომ გარკვეულ ღირებულებებს და იდეებს და ამ იდეებისა და ღირებულებების სისტემას აღწერს, გარდა იმისა, რომ ლიტერატურა ხშირად პოლიტიკური მიზნებით გამოიყენება და ადამიანებს პოლიტიკის თამაშის წესების დასწავლაში ეხმარება, ხშირად ლიტერატურა, მეგობრებო, არის წყარო, არც თუ ასე იგი ემპირიული და კაცრი პოზიტივისტური კვლევითი წყარო არა, მაგრამ მაინც წყარო იმისთვის, რომ ადამიანებმა კონკრეტული ეპოქის სოციალური და პოლიტიკური სტრუქტურების შეისწავლონ, მათ შესახებ წარმოდგენა შეიქმნან და რაც მთავარია, მათი ინტერპრეტაცია ინტერპრეტაციაც ასე ვთქვათ გაიგეს, ხო? და ნუ აღარ გავაგრძელებ ეს კიდევ ერთი პუნქტიც, რომ აღვნიშნოთ და დიდხანს აღარ გავჩერდეთ. თქვათ, ნახეთ, თქვენ იცით, რომ ყველა ეპოქას თავისი კონიუნქტურა. ანუ ყველა ეპოქას აქვს თავისი ზეწოლა შემოქმედზე, ხო? აი თქვათ, იგივე საბჭოთა ეპოქაში იცით, რომ არსებობდა ესეთი ორგანიზაცია მთავლიტი, თავარი ლიტერატურული კოლეგია თუ რედაქცია, სადაც ყველა ნაწარმოები გადიოდა, თქვათ, ცენზურას. და ადამიანები შეზღუდულები იყვნენ, რომ ღიად და მკაფიოდ გამოეხატათ თავისი მოსაზრებები, პოლიტიკური შეხედულებები, ღიად და მკაფიოდ შეეფასებინათ, თქვათ, სოციალური და პოლიტიკური სტრუქტურები. ამიტომ ისინი მირჩევდნენ ხოლმე აი ამ ესოპეს ენას, ხო? ანუ იგავებით და რაღაცა სხვა მინიშნებებით ლაპარაკობდნენ. აი ჩვენ შეგვიძლია გავიხსენოთ მეოცე საუკუნის დიდი ქართველი კლასიკოსი მწერალი ოთარ ჭილაძე, ხო, რომლის ნაწარმოებშიც ესე მკაფიოდ საბჭოთა კრიტიკა, საბჭოთა სისტემის კრიტიკა არ ჩანს, მაგრამ თუ კარგად დაგუკვირდებით, თქვათ, ყოველმა ჩემმა პოლმელმა ის პერსონაჟებს და ასე შემდეგ, შეიძლება აღმოაჩინოთ კრიტიკის ელემენტებს, ხო? ანუ ნახეთ, ეპოქას კონიუნქტურა, ანუ პოლიტიკოსები და პოლიტიკური სისტემები ხშირად აკონტროლებენ ხოლმე ლიტერატურას. შესაბამისად, აი ეს მიმართებაც, პოლიტიკასა და ლიტერატურას შორის მიმართებაც ხშირად პოლიტიკური მეცნიერების ინტერესის საგანია, ხო? დღევანდელ ეპოქაშიც არსებობს აი ეს ზეწოლა, პოლიტიკური ზეწოლა ლიტერატურაზე, ხო? ეგრეთ წოდებული, რას ეძახიან, იმას პოლიტკორექტული უნდა იყოს ტექსტი. ისა თომასის ბიძია თომას ქოხში, რო ბიძია თომა ის ზანგად აღარ უნდა მოიხსენიოთ და უნდა ჩავწეროთ აფროამერიკელი და რაღაც გავსი, ხო, ხანდახან თვითდესტრუქციული ხდება ხოლმე ეს პოლიტკორექტულობა. და ანუ ნახეთ, რაოდენ ლიბერალურ დემოკრატიაშიც არ უნდა ცხოვრობდეთ, ყველა ეპოქას მეგობრებო თავისი კონიუნქტურა აქვს, დაწოლა აქვს, ზეწოლა აქვს ლიტერატურულ ნაწარმოებებს და ესეც პოლიტიკური მეცნიერების ინტერესის საგანია. და გემოვნებებიც იცვლება, ხო? ნახეთ, აქ რა არის პუნქტი: შესაბამისობა სოციალურ მდგომარეობასა და ესთეტიკურ ფორმებს შორის, ხო? თქვათ, როდესაც არსებობდა, თქვათ,
აბსოლუტიზმის მმართველობა მაშინ ხშირად, ყველა შემთხვევაში არა, მაგრამ ხშირად თქვათ ესთეტიკური ფორმები იყო აი ამ აბსოლუტიზმთან და იმ მმართველობასთან შესაბამისობაში, ხომ? როდესაც ორ მსოფლიო ომს შორის ვაიმარის რესპუბლიკა არსებობდა გერმანიაში, პირობითად მაშინ თქვათ სოციალური მდგომარეობა და გარემო უფრო გაიხსნა, პლურალისტური გახდა და ლიტერატურაც და ესთეტიკური ფორმებიც გამრავალფეროვნდა, ხომ? აი, როდესაც შეიქმნა საბჭოთა სახელმწიფოები, იქ სოციალური რეალიზმი წამოვიდა წინ და ასე შემდეგ. აი, ეს სოციალურ მდგომარეობასა და ესთეტიკურ ფორმებს შორის შესაბამისობის ნაირგვაროვნებაც არის ხოლმე პოლიტიკის მეცნიერების ინტერესის საგანი, როდესაც ლიტერატურულ ნაწარმოებებზე ვსაუბრობთ. მოკლედ, აი ამ პირველ სლაიდზე მე ძალიან ზედაპირულად შევეცადე, რომ თქვენთვის ამეხსნა და შემეხსენა, მე უფრო სწორად, რომ ლიტერატურა ეს არ არის მარტო ჩრდილში წასაკითხი წიგნები და რაღაცა სიამოვნების მეტებისთვის წასაკითხი წიგნები, ხომ? რა თქმა უნდა, სიამოვნებაც კარგია და აუცილებელია, ესთეტიკური ტკბობა შესანიშნავი რამ არის, მაგრამ გარდა ამისა, ლიტერატურული ნაწარმოებები არიან ხოლმე ეს პოლიტიკური და სოციალური კონტექსტებით დახუნძლული და ის ჩვენ ყურადღების მიღმა არ უნდა დაჩეს. პოლიტიკური მეცნიერებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოები არის J.K. Rowling-ის ჰარი პოტერი, ხო? თქვენ ალბათ ბევრს დაკითხული გაქვთ ჰარი პოტერი. დაკითხული გაქვთ ჰარი პოტერი? ჯერჯერ ვიღაცას დაკითხული თუ არა გაქვს ნანახი გეკნება, მართალია, ასე ვთქვათ, ფილმებში ნახევარი ნაწარმოები ფაქტობრივად დაკარგულია და ის ისავსე ამ ნაწარმოების მთლიანად ასე ვთქვათ გამორიცხულია, მაგრამ მაინც ხო ზოგადი წარმოდგენა ჰარი პოტერის შესახებ გაქვთ, ხომ? ეს ჩვენი თაობისთვის არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწარმოები და არა მხოლოდ ფილმის თაობისთვის, მთელ მსოფლიოშიც არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გაყიდვადი და ასე ვთქვათ, ბესტსელერი წიგნი, რომელიც ყოველწლიურად მრავალმილიონიანი ტირაჟით ისტამბება, იმიტომ რომ მას კითხველი ყავს ტანზანიიდან, გრენლანდიამდე და ავსტრალიიდან, ვთქვათ, იქამდე, რა ქვია, აღდგობის კუნძულებამდე და ყველგან მთელ მსოფლიოში მას კითხულობს. ეხლა რატომ არის პოლიტიკის მეცნიერებისთვის მნიშვნელოვანი J.K. Rowling-ის წიგნები, ხომ? ჰარი პოტერი. მრავალი მიზეზის გამო. კერძოდ, ჰარი პოტერში ჩვენ ვხვდებით, თქვათ, ძალაუფლების საკითხს. ძალაუფლება იცით, რომ პოლიტიკის ერთ-ერთი მთავარი შესწავლის საგანია. ხშირად ამბობენ, რომ პოლიტიკა ეს არის ძალაუფლებრივ ურთიერთმიმართებათა პროცესი, რომ ამ თავარი საკითხი, რაც პოლიტიკის განხილვის საგანია, ეს არის ძალაუფლება, ხომ? ანუ გადაწყვეტილების მიღების უფლება, გადაწყვეტილების უფლების პრეროგატივა, ხომ? და ძალაუფლების საკითხი ძალიან დაწვრილებით არის გაშუქებული აი ჰარი პოტერის აი ამ წიგნებში. ძალაუფლების სხვადასხვა ფორმებს ხვდებით ჩვენ ჰარი პოტერში და ამ ძალაუფლების ფორმებს სხვადასხვა ლეგიტიმაციის წყაროები აქვს და ესეც ხშირად ასე ვთქვათ პოლიტიკის მეცნიერების ინტერესის განხილვის ასე ვთქვათ საკითხი. ანუ ძალაუფლება და მისი ლეგიტიმაციის წყაროები. ასევე ხვდებით ჩვენ ჰარი პოტერში ძალიან ბევრ სოციალურ და პოლიტიკურ ინსტიტუტს. ვიცით, რომ პოლიტიკის მეცნიერების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქვეი, მართულება თუ თეორიული სკოლა, გახლავთ ინსტიტუციონალური სკოლა, ხო, რომლებიც ინსტიტუტებს შეისწავლიან, ანუ გარკვეულ სტრუქტურებს, წესებისა და კანონების აღსრულებელ სტრუქტურებს, ფორმალური თუ არაფორმალური წესების აღსრულების სტრუქტურებს, ხო, და ბევრი ასეთი სტრუქტურა, სოციალური და პოლიტიკური ინსტიტუტი გვხვდება ჩვენ ჰარი პოტერში და ამ ხრივაც იგი პოლიტიკის მეცნიერების წარმომადგენლებისათვის საინტერესო. ხვდებით სხვადასხვა რეჟიმებს, ხო? სამი ტიპის, ძირითადად სამი ტიპის რეჟიმს იცნობს
პოლიტიკის მეცნიერება ბევრს, რა თქმა უნდა, კიდევ ეს ჰიბრიდული ასეთი რეჟიმები, მაგრამ აი თქვა დემოკრატია, ავტორიტარიზმი, ტოტალიტარიზმი, მთელი თავისი სისავსით ხვდება ხოლმე ჯეი კეი როულინგის შემოქმედებაში. ხომ ხშირად ნახეთ აი პოლიტიკის მეცნიერების მარქსისტული სკოლები ყურადღებას ამახვილებენ ხოლმე სოციალურ დაპყრობებზე, ჯგუფებს შორის რესურსების გადანაწილებაზე და ჰარი პოტერის სამყაროში, ჯადოსნურ სამყაროში ჯერ უამრავ ჯგუფს ხვდებით, ამ ჯგუფებს შორის უთანასწორობას ხვდებით, ამ ჯგუფებს შორის ბრძოლას ხვდებით რესურსებისათვის. შესაბამისად, ამ მხრივაც თქვათ პოლიტიკის მეცნიერი, ასე თქვათ, გაბადიდებელი შუში თუნდა კითხულობდეს დიდი ბრიტანეთის ერთ-ერთი ყველაზე დიდი თანამედროვე ავტორის შემოქმედებას. ხვდებით თქვათ ბრძოლებსაც, მეგობრებო, რომლებიც არ არის სპორტული ბრძოლები, მაინც და მაინც, არამედ პირიქით, სოციალური მოძრაობების ხასიათს ატარებს, პოლიტიკური ბრძოლების ხასიათს ატარებს და შესაბამისად ეს პროტესტი, წინააღმდეგობაც დიდი ხანია, რომ პოლიტიკის მეცნიერების ერთ-ერთი ქვე დისციპლინა გახლავთ. და რაც მთავარია, აი ნონას პროფესიას რო დაუბრუნდეთ, ნონა მალე გახდება საერთაშორისო ურთიერთობების კავალერი, სხვათა შორის ჰარი პოტერის სავსეა, თქვათ, საერთაშორისო ურთიერთობებთან დაკავშირებული საკითხებით, ხომ საერთაშორისო სამართლის საკითხებსაც კი წააწყდებით მის შემადგენლობაში და მის ფურცლებზე, ქვეყნებს შორის ურთიერთობებს, კულტურებს შორის ურთიერთობებს და ასე შემდეგ. ასე რომ ერთი ზღაპარი ჯადოქარ ბიჭზე, რომელსაც ბოროტმა მაგმას, ასე თქვა, ჩუნზე შრამი დაამჩნია, მხოლოდ ზღაპარი არ არის, ამ ზღაპრის ფურცლებზე პოლიტიკის მეცნიერებისთვის ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ველი იშლება. და მე ხა თქვენთან შევეცდები რამდენიმე აი ამ საკითხის გაგრძელებას. მოდით მივყვეთ ძალაუფლების წყაროების პრინციპის გათვალისწინებით. ხო, ნახეთ, ჰარი პოტერის სამყაროში, მეგობრებო, ჩვენ ხვდებით ძალაუფლების ბევრ ცენტრებს. და ძალაუფლება ამ სხვადასხვა ცენტრებში სხვადასხვა გარემოებით არის განპირობებული. ანუ სხვადასხვა ლეგიტიმაციის წყაროა ამ ძალაუფლებებს, ხო? სხვადასხვა საშუალებით ახერხებენ ძალაუფლების მოპოვებას ამა თუ ცენტრის წარმომადგენელი. ერთ-ერთი ყველაზე მარტივი, ადვილად გასაგები ძალაუფლების ცენტრი ჯეი კეი როულინგის სამყაროში გახლავთ მაგიის სამინისტრო. მაგიის სამინისტრო, რომელიც ძალაუფლება თავიდან ბოლომდე არის ადმინისტრაციული ბიუროკრატიული ძალაუფლება, ხო, ადმინისტრაციული ბიუროკრატიული კონტექსტით განპირობებული, ხო? ჯადოსნურ სამყაროში არჩევნები არ და აი ამ ჯადოსნურ სამყაროში არ გადასახადების სისტემა მაინც და მაინც არ არის გაყოფილი. მაგრამ ჯადოსნურ სამყაროში არსებობს გარკვეული შეთანხმებები და კანონები. და ამ შეთანხმებებისა და კანონების დაცვის მიზნით ჯადოქრები პროფესიონალური ნიშნით, ბიუროკრატიული და ადმინისტრაციული ნიშნით აკომპლექტებენ მაგის სამინისტროს, ხო? მაგალითად არსებობს კანონი ამ ჯადოსნურ სამყაროში ესეთი, რომ ჩვეულებრივი ადამიანებმა არ უნდა იცოდნენ ჯადოსნური სამყაროს შესახებ. ჯადოსნური სამყარო უნდა იმალებოდეს ჩვეულებრივი ადამიანებისგან, ანუ მაგლებისგან. მაგლებისგან იზოლირებულები უნდა იყვნენ ჯადოქრები. და აი ჰარი პოტერი თვითონ ამ საგის თუ აი ამ დიდი რომანის მთავარი გმირი ხშირად არღვევს ამ კანონს. ხანიკ თავის ბიძაშვილთან ერთად სიკვდილის მხვრელების და დემენდორების, არა დემენდორების მოგერიების მიზნით გამოიყენებს ჯადოსნურ ჯოხს და დაანახებს ყველას, რომ აი
არსებობს ეს ჯადოსნური სამყარო და შუა ქალაქში გამოიყენებს ძალას. ხან თქვათ ეს ელფი გამოაცხადება და მისი წყალობით უწევს კანონის დარღვევა და ასე შემდეგ. და შესაბამისად ამ კანონ დარღვევებს ჭირდება რეაგირება, ხომ? აუცილებელია რომ არსებობს ეს ორგანო, ადმინისტრაციული ბიუროკრატიული ორგანო, რომელიც აი ამ დარღვევებზე თქვათ ამ რომელსაც ამ დარღვევებზე რეაქცია ექნება. აი ესეთი მაგის სამინისტრო. ხომ ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც ჯადოქრებს უწევთ მაგლების სამყაროსთან შეხება. ამასაც თავისი რეგულირება ჭირდება, მოწესრიგება ჭირდება, ხომ კონტროლი ჭირდება. აი ეს ფუნქციაც მაგის სამინისტროს დააკავებული. და არსებობენ ჯადოსნური ცხოველები და და მათი ასე ვთქვათ გალაგება სოფლიოში, მათი ქცევა და ასე შემდეგ, ამასაც კონტროლი ჭირდება. ამ კონტროლისთვის წესებია შემუშავებული, ამ წესებს დაცვა ჭირდება და მოკლედ მათი სამინისტროს ფუნქცია ამიმართულებითაც გრძელდება. ანუ მოკლედ დიდხანს ვარ გავჩერდეთ, არსებობს მაგის სამინისტრო, რომელიც არის მთავარი ადმინისტრაციული ბიუროკრატიული ორგანო ამ სივრცეში, როუმინგის სამყაროში და მისი ლეგიტიმაცია, მისი ძალაუფლება განპირობებულია იმით, რომ ამ ორგანოს ევალება ამ სამყაროში არსებული შეთანხმებებისა და კანონების დაცვა და ამ დაცვაზე მათ აღსრულებაზე. მაშინ თუ შეგვიძლია, აი კი, შეგიძლიათ გააგრძელოთ და გააზიაროთ პრეზენტაციაც. ანუ საუბრობდით იმაზე, რომ აი ბიუროკრატიიდან და უბედურებიდან და მხოლოდ ადმინისტრაციული და ბიუროკრატიული ამოცანების და მისი აღსრულებისთვის არის შექმნილი აი ეს სამინისტრო. ალბათ თქვენ გახსენდებათ მაქს ვებერიც, ხომ? ძალაუფლების ლეგიტიმაციაზე რო საუბრობდა, ხო? აი ქარიზმული ლიდერის ლეგიტიმაცია, ასე ვთქვათ, ლიდერისა, რომელსაც ტრადიციული კულტურებისგან და სტრუქტურებისგან აკმიღებული ეს ძალაუფლება და აი ადმინისტრაციული ბიუროკრატიული ლიდერობის ფენომენიც ჰქონდა აი ამ დიდ სოციოლოგს განხილული, ხო? და აი ადმინისტრაციული ბიუროკრატიული აი ამ ამბებთან ახლოს არის სწორედ მაგის სამინისტრო. მაგრამ მეგობრებო, ამითი არ შემოიფარგლება მხოლოდ თქვათ ძალაუფლების წყარო. მოდით და ძალაუფლების წყაროების, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნება, როგორცაც როულინგის სამყაროში ხდებით. ხომ, ალბათ ყველა იცნობთ ამ შესამჩნევ პიროვნებას, არაჩვეულებრივ გენიუსს მგონი აი ამ სამყაროსი, ალბუს ულფრიდ და თემი სახელი არ მახსოვს, დამბლდორს, ხომ, რომელიც ძალიან ბევრი მეცნიერის აზრით პირდაპირ გამოხატავს ასე ვთქვათ პლატონის აი ერთ იდეას სახელმწიფოს მართვასთან დაკავშირებით. თქვენ გახსოვთ, ხომ, პლატონი რას ფიქრობდა სახელმწიფოს მართველობის შესახებ? მისი აზრი ესეთი იყო, რომ ქვეყანა უნდა ემართათ ფილოსოფოსებს. ფილოსოფოსების მომზადების პროცესი კი უნდა გაგრძელებულიყო ძალიან დიდ ხანს, უნდა გაგრძელებულიყო 95 წელი თუ სწორად მახსოვს. ისინი აი ამ მეფის თანამდებობამდე, მეფის სტატუსამდე უნდა მისულიყვნენ მუდმივი წრთნით, გონებრივი და ფიზიკური სრულყოფით. და როდესაც ისინი გახდებოდნენ გონებრივად სრულყოფილები, ფიზიკურად სრულყოფილები, სიკვდილით, ანუ სიკეთით და კეთილშობილებითაც იქნებოდნენ გამორჩეული, ისინი როგორც ბრძენი ხალხი, ისინი როგორც მოაზროვნე ადამიანები უნდა ჩამდგარიყვნენ ქვეყნის სათავეში, პოლისის სათავეში, ხო? უნდა მოქცეულიყვნენ მთელი ამ სისტემის სათავეში, ხო? და ალბუს დამბლდორი ძალიან გავს სწორედ მეფე ფილოსოფოს. თავისი ცხოვრების წესითაც ის არც მინისტრია. მას არც რაიმე თანამდებობა უკავია აი ამ სამყაროში, ხო, პოლიტიკურ თანამდებობას უკავია, ხო? არის სკოლის დირექტორი. მაგრამ მას პატივს ცემენ თელს აი ამ სამყაროში. თელს დედამიწაზე პატივს ცემენ და აღიარებენ თელ ამ სამყაროში. რაც თავარია, მას აქვს გავლენა ყველა ჯგუფზე, ყველა სოციალურ ჯგუფზე, რომელიც
არსებობს ჯეი კეი როულინგის შექმნილ სამყაროში. მას აფასებენ, მისი არაფორმალური ძალაუფლება გაცილებით უფრო მეტია, ვიდრე მინისტრის, ვისაც წაკითხული გაქვს წიგნი, თქვენ ალბათ ან ფილმშიც ნახავდით ამას, როგორ ვაბუჩათ იგდებს ხოლმე იგი ხშირად მინისტრს, სამინისტროს წარმომადგენელს. რატომ? იმიტომ რომ მისი სიბრძნის, მისი კეთილშობილების შესახებ იცის ყველა სამყაროში, რა თქმა უნდა, მასაც თავისი მინუსები აქვს და ყველა ადამიანს აქვს თავისი ბნელი მხარე და დამდორსაც აქვს ეს ბნელი მხარე, მაგრამ მეტწილად იგი გახლავთ ბრძენი, კეთილშობილი ადამიანი, რომელსაც პატივს ცემენ არა იმიტომ, რომ რაიმე თანამდებობა უკავია, არამედ იმიტომ, რომ არის ყველაზე ჭკვიანი. არის მეფე ფილოსოფოსი თავისი ცხოვრების წესით და განვლილი გზით. მისი ძალაუფლება სიბრძნეზე დგას. სიბრძნე კი განსწავლულობის, გონიერების, ცოდნისა და სიკეთის საფუძველზე, მათი შერწყმის საფუძველზე აღმოცენდება. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მარტო ჭკუა და გონება სხვა ბევრ, ასე ვთქვათ, პერსონაჟსაც აქვს ჰარი პოტერის წიგნებში. ატომის სახელმწიფოშიც, ასე ვთქვათ, განათლებული და ჭკვიანი ფენები არსებობენ, მაგრამ აი ამ ფილოსოფოსებს და ალბუს დამბლდორსაც გამოარჩევს აი ეს კეთილშობილება, მისი გასწავლობა და გონიერება, მისი ცოდნა წილნაფარია სიკეთესთან ერთად. სიკეთესთან და სიკეთის საფუძველზე, სიკეთის საფუძველზე, ასე ვთქვათ, სიქველის საფუძველზე, მართვასთან, მართვასთან. და სკოლა ოგვარცი აი ამისი საუკეთესო გამოხატულება, როდესაც დამთორია მისი ხელმძღვანელი ამ სივრცეში, ოგვარცი ყოველთვის ეხმარება იმ ადამიანებს, რომლებიც სამართლიანობისთვის იბრძვიან, სიკეთისთვის იბრძვიან და ბოროტების დამარცხებას ცდილობენ. ანუ ბიუროკრატიული ლეგიტიმაცია ძალაუფლების, რომელსაც შეხვდებით ჰარი პოტერის სამყაროში და აი ეს პლატონისეული მეფე ფილოსოფოსი, რომელიც ცოდნის, აღზრდის, ცოდნისა და სიკეთის შერწყმის საფუძველზე ხდება ხოლმე ასე ვთქვათ გარკვეული ძალაუფლების ფორმა. აი ამ ავტორის მაგალითი ასეთი გახლავთ. მაგრამ ჩვენ ამ სამყაროში, ამ სივრცეში ვხვდებით სხვა ტიპის ძალაუფლებას. ეს გახლავთ, ნახეთ, გავიხსენოთ ვორდი ვოლდემორის ერთ-ერთი მთავარი ლოზუნგი. ნახეთ, ციკლად არის გამოტანილი ზეთ: სიკეთე და ბოროტება არსებობს. არსებობს მხოლოდ ძალაუფლება, რომლის ჩაგდება, ხელში ჩაგდება სუსტებს არ შეუძლია. ნახეთ, ვორდი ვოლდემორი არის ადამიანი, რომელიც სიკეთესა და ბოროტებას არ ცნობს. ცნობს მხოლოდ ძალაუფლებას. ვისაც აქვს ძალაუფლება, ის ცხადდება, ასე ვთქვათ, გამოჩენულად, ძლიერად, ვინც კი კარგავს ამ ძალაუფლებას, ის არის სუსტი, ის არის ჩაწიხვის ფირსი, ის არის გარიყვის ფირსი. ამ ვოლდემორი ფასობს ისეთ სისტემას, სადაც ყველაფერი შეიძლება ძალაუფლებისთვის, სადაც მიზნის მისაღწევად გახსოვთ ეს მნიშვნელოვანი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ფორმულა, ვიზანი აღწევლებს საშუალებას, ხო? ეს პრაგმატიზმი, რეალიზმი, უკიდურესი პრაგმატიზმი და უკიდურესი რეალიზმი, რომ ძალაუფლების მოხვეჭის გზაზე ყველანაირი მეთოდის გამოყენება შესაძლებელია. ყველანაირი კანონის დარღვევა შეიძლება და თქვენ იცით, რომ ყველაზე ბნელ მაგიას და ყველაზე დიდ სისასტიკეს იყენებს ხოლმე ტომ რიდლი, ვისთვის რომ აი ამ ვერტიკალზე, აი ამ მთაზე, ძალაუფლების მთაზე დაწინაურდეს და წინ გაიჭერდეს. და აი ლორდი ვოლდემორის ფიგურა ჩვენთვის, პოლიტიკის მეცნიერების წარმომადგენლებისთვის, არის მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ძალაუფლების მიმართ მისი დამოკიდებულებიდან გამომდინარე, არამედ ეს ფიგურა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, იცით რატომ? რომ ამ ფიგურის ირგვლივ ჩვენ შეგვიძლია წიგში აღმოვაჩინოთ, თქვათ, გარკვეული იდეოლოგიური
საფუძვლები და საწყისები და ამავდროულად მოხაზოთ ის რეჟიმის ტიპი, რომელიც მან დაამყარა. ანუ ლორდი ვოლდემორი პოლიტიკის მეცნიერებისთვის ცნობილ ერთ რეჟიმს და ერთ ძალიან ცნობილ იდეოლოგიას გამოკვეთს და მასთან ასოცირდება. კერძოდ, რომელი იდეოლოგიას შეიძლება დაუკავშიროთ ჩვენ ლორდი ვოლდემორი? ანუ რომელი იდეოლოგიის ანალიზის საფუძველზე შექმნა დიდმა მწერალმა ეს ფიგურა? ბევრი მეცნიერი ამტკიცებს, რომ ლორდი ვოლდემორის ფიგურის შექმნის დროს ჯეი.კეი. როულინგი ანალიზებდა და იყენებდა ნაციზმის, ასე ვთქვათ, იდეებს, ხო? აი, რა იყო ნაციზმი ეს მეოცე საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული იდეოლოგია? მის, ასე ვთქვათ, გარჩევას ჩვენ აქ ვერ დავიწყებ დაწვრილებით, მაგრამ ვთქვათ, ნაციზმისთვის და ნაციონალურ სოციალისტური პარტიისთვის რა იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ღირებულებითი ორიენტირი? ეს იყო რასებს შორის უპირატესობის გარკვევა, რასიზმი, ხო? ნაცისტები ამბობდნენ, რომ არიული რასა არის უპირატესი ყველა სხვა რასასთან დაკავშირებით მიმართებით და არიულ რასას უნდა ემსახუროს ყველა სხვა დანარჩენი რასა. ზოგიერთი რასა კი ისეთი დაბალი დონისაა და ისეთი, ასე ვთქვათ, ეს არის, რა ქვია, საზიზღარი და ნაკლებად საჭირო, რომ საერთოდ უნდა გავანადგუროთ. ეს იყო ნაციზმის, ვთქვათ, ერთ-ერთი პოსტულატ, ყველაზე მარტივად უნდა ვთქვათ, რომ ვთქვათ. ეხლა მოდით დავაკვირდეთ აი ამ საშინელ არსებას, ხო, ლორდ ვოლდემორს. მის იდეოლოგიაც ესეთია. ის ფიქრობს, რომ გადარჩენის უფლება, მართვის უფლება აქვთ მხოლოდ ნამდვილ ჯადოქრებს, სუფთა სისხლიან ჯადოქრებს. ჯადოქრები, რომლებიც არიან შერეული ოჯახებიდან, ისინი უნდა გადავიდნენ მეორე პლანზე, ან საერთოდ უნდა გადადგურდნენ. სხვა არსებები, რომლებიც ჯადოსნურ სამყაროში გვხვდებიან, ასევე მეორე ხარისხოვანი უნდა იყვნენ და ისინი უნდა მოემსახურონ, ასე ვთქვათ, სუფთა სისხლიან ჯადოქრების რასას. ანუ რასიზმის და ნაციზმის იდეები ძალიან გამჭვალად და გამჭვირვალედ ჩანს ლორდი ვოლდემორის ფიგურაში. და კიდევ რა იყო ნაციზმისთვის დამახასიათებელი, მეგობრებო? ნაციზმისთვის დამახასიათებელი იყო ძალაუფლების მოპოვებისათვის მასობრივი ტერორის დანერგვა, კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულებების, ასე ვთქვათ, გავრცელება მთელს დედამიწაზე, ხო? აი, იგივე ტერორისტული აქტები დამოწყვიტეს ნაცისტებმა სახელისუფლებაში მოუნდოდნენ ნახევარი ვაიმარის რესპუბლიკა, შემდეგ ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ საკონცენტრაციო ატაკებით და სხვა უბედურებებით, მასობრივი სახელმწიფო ტერორით უამრავი ადამიანი გამოასალმეს სიცოცხლეს და დაწვეს და გაანადგურეს, ხო? აი, ზუსტად იგივე მეთოდებს იყენებს, ვთქვათ, ლორდი ვოლდემორი თავის სიკვდილის მხრელებთან და საზღვარგარ ხალხთან ერთად იმისთვის, რომ აი ეს გარკვეული ძალაუფლება არამხოლოდ მოიპოვოს, არამედ ხელში ჩაიგდოს, ხო? და გაიყაროს ეს ძალაუფლება. და ნახეთ, ეს იდეოლოგიური, ვთქვათ, ნიშნები, რომელიც ჩანს ლორდი ვოლდემორის ფიგურასთან, ის აშკარად არის აღჭურვილი ნაციზმისთვის და რასიზმისთვის დამახასიათებელი ინსტრუმენტი. და როგორ მართველობას ქმნის, აი, ბოლო წიგნი, რომ გავიხსენოთ ჩვენ, მეშვიდე წიგნი ჰარი პოტერისა, ჰარი პოტერ და სიკვდილის საჩუქრები, აი, ჩანს, როგორი ის სამყარო იქმნება, ანუ როგორ სახელმწიფოს ქმნის უხეშად, რომ ვთქვათ, ლორდი ვოლდემორი. ეს არის ტოტალიტარული მართველობა. რითი არის ტოტალიტარული მართველობა გამორჩეული? ეს არის მართველობა, სადაც, ვთქვათ, ძალაუფლების ცენტრი სრულყოფილად, მასობრივად, ტოტალურად აკონტროლებს საზოგადოებრივი ცხოვრების და პირადი ცხოვრების ყველა სფეროს. და აი, როდესაც ის ანტიუტოპია განხორციელდა, ანუ როდესაც ის დრო დადგა, როდესაც ლორდი ვოლდემორმა დაიბრუნა ძალაუფლება, მაშინ თქვენ იცით და გახსოვთ ალბათ, რა ტრიალებდა
აი ამ სამყაროში სრული ტოტალიტარული რეჟიმი. ადამიანებს სახლში უვარდებოდნენ, იყო გასახოთრებული, კი არა, აი უკიდურესად დისციპლინირებული რეჟიმი დამყარებული, სრული განუკითხაობა და უსამართლობა, მხოლოდ ძალაუფლების ცენტრთან დაკავშირებული პირები აკონტროლებდნენ ყველაფერს, ადამიანებს არ ჰქონდათ თავიანთი აზრის გამოხატვის უფლება, მასობრივი მკვლელობები, მასობრივი დაპატიმრებები უცხოდა ასე ვთქვათ, წინ აი ამ მართველობას და ამ მართველობის დროს რა თქმა უნდა ყველა ადამიანი ვალდებული იყო რომ ეღიარებინა ის იდეები, რომელსაც ეფუძნებოდა ვოლდემორის მართველობა, ხომ? ეს რა იდეები იყო, რომ სულთა სისხლიანები არიან პრივილეგირებულები და დანარჩენი ყველა მათ უნდა დაექვემდებარონ. აი ჩვენ შეგვიძლია ახლა ერთი წუთით თვალი შევავლოთ აი ამ სურათს, ხომ? წიგში წერია, რომ როდესაც მოვიდა ვოლდემორის ხელისუფლებაში და მთელი ძალაუფლება განიმტკიცა, მან მაგის სამინისტროში მდგარი ცნობილი შადრევანი დაანგრია. ამ შადრევაზე ვინ არიან გამოსახული? თანასწორად არიან წარმოჩენილი ჯადოქრები, ნახევრად ჯადოქრები, ანუ მაგური ოჯახიდან წარმოსული ჯადოქრები, მაგლები, ელფები, გობლინები, კენტავრები და უბრალოდ ყველა არსება არის ოქროსფერი, ყველა არსება არის მეტნაკლებად თანასწორი, ხო? მაგრამ როდესაც ის მოვიდა ხელისუფლებაში, ვანაი ეს მონუმენტი დადგა შავი ქვისგან გამოთლილი თუ არ ვცდები მონუმენტი დადგა თქვათ სამინისტროს ჰოლში, ხომ? სადაც რა ჩანს, მეგობრებო? აქ ჩანს ორი ჯადოქარი, რომელიც დაუძლურებული, ხშირად მკვდარი, მიწასთან გასწორებული, გაცოფერებული ადამიანების სხეულებზე სხედან. ანუ ისინი არიან უპირატესი და დანარჩენი ყველანი მათ ექვემდებარებიან. და რა თქმა უნდა, კიდევ რითიემ სწავლება ტოტალიტარულ რეჟიმებს და ნაცისტურ იდეოლოგიას. აი ეს ვორდი ვოლდემორის ფიგურა, ხომ? ასეთ ეპოქებში, როდესაც ტოტალიტარული რეჟიმი დამყარდა, თქვა გერმანიაში და ნაციზმმა გაიმარჯვა, მაშინ ჩდება ხოლმე წინააღმდეგობის მოძრაობა და გერმანიაში მაშინ გერმანელი სოციალისტები, გერმანელი ზოგიერთი ქრისტიანი გადავიდა იატაკქვეშეთში და დაიწყო ნელ-ნელა წინააღმდეგობის გაწევა აი ამ რეჟიმისთვის. მათ კლავდნენ, მათ ანადგურებდნენ, მათ აწამებდნენ, მაგრამ ისინი მაინც იატაკქვეშეთი და საიდუმლო ორგანიზაციების საშუალებით წინააღმდეგობას უწევდნენ ხოლმე რეჟიმს. და აი თქვენ თუ გაიხსენებთ ფენიქსის ორდენს და თქვათ დავდორის არმიას, აი ამ ორგანიზაციებს და ჯგუფებს, რომელსაც შევხვდებით როუმინგის სამყაროში, ესენი ძალიან გვანან იმ გასაიდუმლოებულ იატაკქვეშა ორგანიზაციებს, რომლებიც შეიქმნენ და არსებობდნენ თქვათ ტოტალიტარული და ნაცისტური რეჟიმების წინააღმდეგ ბრძოლაში. პოლიტიკის თეორიაში და ძალაუფლების თეორიაში, მეგობრებო, ძალაუფლების განსაზღვრა და ძალაუფლების ლეგიტიმაციის წყარო ხშირად არის წარმოშობა. წარმოშობა, ხო? ჩვენ ვიცით, რომ პლატონიც და არისტოტელეც საუბრობენ თქვა არისტოკრატიული მართველობის ფორმას. მართველობის ფორმაზე, როდესაც ხელისუფლების სათავეში არიან თქვათ კონკრეტული საგვარეულოები, ქცეული, ეგრეთ წოდებული კეთილშობილური საგვარეულოები, ცისფერსისხლიანები, სხვებთან შედარებით უფრო მაღალ, თითქოს მაღალ კულტურულ საფეხურზე მდგარი მცირერიცხოვანი ჯგუფები. და აი ესეთი წარმოშობის თვალსაზრისით პრივილეგირებული მცირერიცხოვანი ჯგუფების მართველობას, თქვათ პოლიტიკის მეცნიერების ადრეულ ეტაპზე აი არისტოკრატიას უწოდებდნენ, ხომ? და აი არისტოკრატიის და არისტოკრატიული ძალაუფლების ფორმებს აწყობდით ჩვენ, თქვენ ხართ ჯერ ბატონი ჰარი პოტერის სამყაროში. იცნობთ, მეგობრებო, აი ამ საგვარეულოს წარმომადგენლებს, აი ამ ქერა ოჯახს. დიახ.
რომ მაფოების ოჯახი რა ხასიათებს მაფოების ოჯახს? ახეთ ჩამოთვალე ეს ფაქტორები რა ხასიათებს? სუფთასის ხმის ჯადოქრები არიან. რაც იმას ნიშნავს, რომ მათ ოჯახებში ყოველთვის ჯადოქრები იბადებოდნენ და არაჩვეულებრივი ადამიანები. მაგლები, ხერბიონებრივი ინჯერები ამ ოჯახში ვერ შევიდოდნენ. ხო? კიდევ რა ხასიათებს? ასეთ საგვარეულოთა წარმომადგენლები ძირითადად ერთმანეთზე ქორწინდებიან და ჯადოქრების საზოგადოებაში პრივილეგიებით სარგებლობენ. რადგან არიან სოტანი, რადგან არიან სუფთასისხლიანები, რადგან დანარჩენ სოციალურ ჯგუფებთან თანასწორ კავშირს ერიდებიან, თავს მიიჩნევენ პრივილეგირებულებად და მათგან დანარჩენებისგან შორს უჭერენ თავს მედიდურად ხოლმე ამ სხვა ჯგუფებს. და მნიშვნელოვანი არის, რომ ეს გვარები, ეს არისტოკრატიული გვარები ჯადოსნურ სამყაროში ფლობენ ძალიან დიდ ძალაუფლებას, აკონტროლებენ მაგის სამინისტროს ბიუროკრატიას, არიან ჯადოქრობის სკოლის ძროხალთა საბჭოს წევრები, ცხოვრობენ დიდ რუს სასახლეებში, აქვთ შთამბეჭდავი კაპიტალი ბანკში, ხო? ანუ მათ აქვთ ადმინისტრაციული ძალაუფლებაც, თანამდებობებსაც იკავებენ ისინი და ამავდროულად ფინანსურადაც ძლიერი არიან. ანუ აქვთ პოლიტიკურიც და ეკონომიკური, პოლიტიკური და ეკონომიკური ძალაუფლებაც. ორთავე ძალაუფლება აქვთ მათ. ოხოჭილი ასე ვთქვათ. და კიდევ აი ამ არისტოკრატიულ ძალაუფლებას რა განაპირობებს, ხომ? მემკვიდრეობითობა. რაც მთავარია სოციალურ იერარქიაში, მათი გაბატონებული მდგომარეობა დროებითი არ არის და თავიდან თავობას გადაეცემა, ხომ? ანუ ისინი ახერხებენ თავიანთი ადმინისტრაციული და თანამდებობრივი ძალაუფლებისა და ევროპული ფინანსური ძალაუფლების შენარჩუნებას თაობების განმავლობაში მემკვიდრეობით გადასცემენ ასე თქვა ძალაუფლებებს თავმჩვილებს, შვილიშვილებს და ასე შემდეგ. და ესეთი არისტოკრატიები და ესეთი არისტოკრატიული ოჯახები გარკვეულწილად კიდევ ერთ ძალაუფლების ფორმას გვახსენებენ ჩვენ, ხო? ოლიგარქიას. ახეთ ოლიგარქია რა არის? ცირერიცხოვანი მდიდარი ჯგუფების მმართველობა და ეს მმართველები არამხოლოდ არისტოკრატიას წარმოადგენენ, არამედ ოლიგარქიის ნიშნებსაც იწერენ, ხო? მმართველები ერთი გვარი იყვნენ, თორემ თქვა სხვა გვარებიც შედიოდნენ მათ რიგში, ხო? აი ესეთი ცოტა ფაშისტო, თან არისტოკრატიული და თან უკვე ოლიგარქიული ნიშნების შემდგენი გვარების რიგში. მაგრამ ნახეთ, არისტოკრატების ერთი ფორმა არ არსებობს, ხო? აი ჩემი საყვარელი ხალხი, აი ამ ჯადოსნურ სამყაროში არიან უიზლები, ხო? აი ეს ციტურები, ესენი კერები, ვითელთმიანები, ესენი ციტურები არიან, ხო? და ესენიც არისტოკრატები არიან. მათ ოჯახებშიც, ასე ვთქვათ, ვიზურცისხლიანი, როგორც ითქოდნენ, ვთქვათ, აი ამ სხვა ჯგუფების წარმომადგენლები, არ დაბადებულა სუფთასისხლის მქონე ოჯახს წარმოადგენენ ისინი. მაგრამ ნახეთ, ამ არისტოკრატიას, სულიერ არისტოკრატიას, კულტურულ არისტოკრატიას რა განაცხოვებს აი ამ ფაშისტური და ოლიგარქიული არისტოკრატიისგან? ხომ აი მთავარი ნიშანი განსხვავებისა მოდის აი ამ საკითხზე, ხომ? რომ სისხლის, სუფთასისხლის მქონე ოჯახები ძალაუფლებას კარგა. ისინი ძალაუფლებას არ მიიჩნევენ თავარ, ასე ვთქვათ, ატრიბუტად თავიანთი არისტოკრატიზმის გამოხატულების. ისინი იერარქიული იერარქიის მაღალი საფეხურიდან ჩამოდიან და თანასწორ კავშირს ამყარებენ მაგლური წარმოშობის ჯადოქრებთან და საზოგადოების სხვა შედარებით დაბალი რანგის წევრებთან. ანუ ესენი არიან ხალხი, რომლებიც ამბობენ, რომ სიმდიდრეცა და ძალაუფლებაზე მნიშვნელოვანი რაღაცებიც არსებობს. და სიმდიდრეზე და ძალაუფლებაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ
სხვებთან ურთიერთობა, ჩვენგან განსხვავებულ ჯგუფებთან ურთიერთობა, ჩვენგან განსხვავებულ ჯგუფებთან ერთად ბრძოლა, თქვათ, აბსოლუტური ძალაუფლების წინა და ბრძოლა საზოგადოების სუფთასისხლიანებად და ბიძურსისხლიანებად დაყოფის წინა. ისინი ამ ბრძოლაში კარგავენ, თქვათ, თავიანთ პრივილეგიებს. თქვენ შეიძლება შეგიმიშნათ ხანდახან როგორ თანამედროვე ტერმინით რომ თქვათ აბულინგებენ ხოლმე რონ უისლის თავისი სოციალური წარმოშობის გამო. ხან ფული არ აქვს, ხან ბაბუამისის თუ ბებიამისის გამონაცვალი ის აცვი არ აქვია ფრაკი, ბევრნი არიან, ცხოვრობენ ძალიან იმაში, რა ქვია, უნაგის რო ეძახიან ისეთ სახლში, უჭირთ, ძველი წიგნები აქვს, დახეული მანტიები აქვს და ასე შემდეგ, ღარიბები არიან. ისეთი ღარიბები არაც ღარია შიშლით რომ მოგვთენ, მაგრამ უჭირთ. წესი და რიგით უნდა იყვნენ თავიანთი წარმოშობის მიხედვით დიდრები და გავლენიანი. მაგრამ ისინი ამბობენ, რომ ჩვენ ყველაი ამ გაჭირვებას ავიტანთ პრივილეგიების დაკარგვას, ავიტანთ, იმიტომ რომ ჩვენ მეგობრები გვყვარს, ჩვენ გვერდით ცხოვრები ადამიანები თუ ელფები თუ კენტავრები გვყვარს, მათთან ერთად გვინდა თქვათ უკეთესი სამყაროს შექმნისთვის ბრძოლა. ასე რომ ნახეთ, ორი ტიპის არისტოკრატიას ვხვდებით აი ამ ჯადოსნურ სამყაროში. არისტოკრატიას, რომელიც ძალაუფლებას აყენებს ყველაზე და ყველაფერზე მაღლა, სადაც სიმდიდრე და გავლენები არის გადამწყვეტი, და ნამდვილი არისტოკრატია, კულტურული და სულიერი არისტოქრატია, რომელიც თავისი ქცევით, სხვების მიმართ სოლიდარობით, თავისი თავდაბლობით, თავისი ასე ვთქვათ დათმობით, სიკეთების სხვებისთვის განაწილებით ცდილობენ ფონს გასვლას. ეს ან ციტული ოჯახის მაგალითს, უისლების მაგალითს შეგვიძლია თქვით. ნახეთ, ხვდებით, მეგობრებო, ნახეთ, კიდევ ძალაუფლების კიდევ ერთ ფორმას და კიდევ ერთ რეჟიმს ჩვენ აი ამ სივრცეში, ჰარი პოტერის სამყაროში, მას შეგვიძლია უწოდოთ, თქვათ, ავტორიტარს. ხო? დემოკრატიულ მართველობას და წესებს, თქვათ, ჩვენ ჰარი პოტერის სივრცეში ჩვენ არ ხვდებით. დემოკრატია არ ყოფილა ჯეი.კეი. როულინგისთვის თქვათ ინსპირაციის და შთაგონების წყარო. ბევრი ვიფიქრე, აი სად შეიძლება დავინახოთ დემოკრატია, აი დამსდევრის არმიაში, ფენიქსის ორდენში, მაგრამ ისინი ისეთი ცირერიცხოვანი ჯგუფები არიან, რომ ასე ვთქვათ, მასობრივ და აი პოლიტიკური სისტემის გონესი აყვანენ მართლობაზე ლაპარაკის ეტაპი. ხომ? ასე რომ დემოკრატიას ვერ ხედავთ ჩვენ პარლამენტში. მაგრამ ხედავთ ტოტალიტარიზმს, რომელიც დამყარდა, თქვათ, მეშვიდე ციკლში, როდესაც უკვე ვოლდემორმა გაიმარჯვა და მთელი ძალაუფლება იყო ხელს. მაგრამ არის შუალედური ეტაპი. ნახეთ, ყველაზე შემაძრწუნებელი, მეგობრებო, ალბათ მართლობა რეჟიმი ჰარი პოტერის წიგნებში იყო მაშინ, როდესაც ხელისუფლების სათავეში, ძალაუფლების სათავეში აღმოჩნდა რიგითი ზუბრიაჩკა, ბანალური ბიუროკრატი, ხო? აი მარტო წესების შესრულებაზე რო ფიქრობს და იმ წესების მიღმა რო არსებობს სამყარო, რო არსებობენ ადამიანები, მათი გრძნობები, მათი სურვილები, წესების და კანონების მიღმა რო არსებობს, თქვათ ადამიანთა გასაჭირი, მოცემულობები, გარემოებები, ხო, გარკვეული გარემოებები, რომლებიც ამ წესების დამოუკიდებლად იქმნება. აი ეს ყველაფერი რო არ აინტერესებს და ოღონდ წესები დაიცვას და ამ წესების დაცვის გამო რო ხალხს მოკლავს და დასერავს და ძალაუფლების გამყარების გამო ყველაფერზე წავა, აი ასეთი რეჟიმის გამოხატულება იყო ის დროება, როდესაც ოგორცის სათავეში მოვიდა მინისტრის თანაშემწე ქალბატონი დოლორეს ამბრიჯი და მისი მხარდაჭერა, ხო? ეს არ იყო ტოტალიტარული მართლობა, ხო? ყველა ადამიანის ყოველდღიურობაში შეჭრას ვერ ახერხებდა დოლორეს ამბრიჯი.
მისი ძალაუფლება არცელდებოდა მთელს ჯადოსნურ სამყაროზე, მხოლოდ ერთ სეგმენტზე, ჰოგვორტსზე გავრცელდა ის. ჰოგვორტსში ჯერ კიდევ რჩებოდა თქვა დამბლდორი, რჩებოდა ჩემი საყვარელი პერსონაჟი ქალბატონი მინერვა მაკგონაგელი, რჩებოდა სხვა ფიგურები, რომლებიც მას არ აძლევდნენ, რომ ძალაუფლება მთლიანად ჩაეგდო ხელში. მაგრამ აი ამ ბანალურმა ბიუროკრატმა მაინც მოახერხა ნელ-ნელა გარკვეული ტიპის წესრიგის დამყარება. და აი თანამედროვე ავტორიტარულ რეჟიმებსაც, თანამედროვე სამყაროშიც რა ხასიათებს, ხო? აი თქვა თავიღოთ ბელარუსი პირობითად. რა ხდება ბელარუსში, რომ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება შეზღუდულია. თუ ტელეგრამ არხებით უნდა გავრცელო რაღაც შენი შეხედულებები, თუ კიდე რომ ვიმეთქვი, ვიმესთან მივიდეს ის. აი შეიძლება ლონა იცნობს გიორგი ზაზუნიშვილს, კაუს ერთ-ერთ სტუდენტს, რომელსაც მე ვასწავლები და გიორგი მუშაობს ტელევიზიაში, ვოტ აქტივი ესე ქვია, ეს არის ბელარუსიდან პოლონეთში დევნილი ტელევიზია, იმიტომ რომ ბელარუსიაში ვეღარ მუშაობდა იგი. იმიტომ რომ სიტყვის და გამოხატვის თავისუფლება შეზღუდეს. რა მოხდა კიდე ბელარუსიაში, ხო? გამოსვლები, შეკრებები შეიზღუდა. ანუ ადამიანებს არა მხოლოდ სიტყვის თქმის დაბეჭდის ტელევიზიაში გავრცელების უფლება შეიზღუდათ, ამეთ შეიზღუდათ მათ და აეკრძალათ მათ ასევე გამოსვლა სხვა სივრცეში, დემონსტრაციის ჩატარება, აქციის ჩატარება, თუ ჩაატარებდნენ, იჭერდნენ მათ და სასტიკად უსწორდებოდნენ, ხო? ბელარუსში არ არსებობს პოლიტიკური პარტიები. ოჯგუფებად გაერთიანება არ შეიძლება. ზუსტად მაგალითად აი ამ სამ კომპონენტს მივიყოთ, ზუსტად ეს გააკეთა დოლორეს ამბრიჯს, ხო? აკრძალა თქვა გამოხატვის თავისუფლება სტუდენტებს შორის, აუკრძალა მათ შეკრებები, აუკრძალა მათ რაიმე ჯგუფში, ასოციაციაში გაერთიანება გარდა ოფიციალური ფაკულტეტებისა. კიდევ რა არის ავტორიტარული რეჟიმებისთვის დამახასიათებელი მეგობრებობა? ეს არის მასობრივი კონტროლი და რეპრესიები, ხო? დოლოს ამბრიჯიც და თქვა ავტორიტარული ლიდერებიც ხშირად მიმართავენ აი ამ საპოლიციო მეთოდებს. და აი ამ ფოტოზე ხედავთ, რომ დოლოს ამბრიჯი მარტო არ იყო, მას შექმნა სპეციალური პოლიცია სტუდენტებისგან, რომლებიც დაზდებდნენ, ასე თქვა, დავდორის არმიის წევრებს, ცდილობდნენ მათ გამოჭერას, მათ გაკონტროლებას, რომ ჩაეშვათ ვიდმე სერბანეთი ამ ჩაშვების საფუძველზე, მე რომ დაეპატიმრებინათ ვინმე რომელიმე სტუდენტი, რეპრესიები განხორციელებინათ და ასე შემდეგ. და აი ავტორიტარული რეჟიმები კიდე რითი არიან გამორჩეულები, ხო? რომ მოწინააღმდეგებს გარეკავენ, წამებასა და არადეგულარულ მოპყრობას არ ერიდებიან. თქვენ ალბათ ყველას გახსოვთ ის ცნობილი ეპიზოდი, როდესაც ისეთი კალბით აწერინებს დოლორეს ამბრიჯი ჰარის სადამსჯელო ტექსტს, რომ მერე მის სხეულზე ამოიკაცრება ეს და ჭრილობება დაჩნდება ჰარის, ხო? ანუ ესეც არის, მე ვფიქრობ, გამოხმაურება იწავებასა და არა ადამიანურ მოპყრობებზე, როგორცაც ავტორიტარული რეჟიმები და დოლორეს ამბრიჯის მსგავსი ხელმძღვანელი პირები იყენებენ ხოლმე თავიანთი მმართველობის დროს. და რაც მთავარია, ავტორიტარულ რეჟიმებს რა ახასიათებთ? რომ მათ არ აქვთ ხალხისგან ლეგიტიმაცია. ხალხის არჩეულები არ არის. ხალხს არ ჯერა მათი სიბრძნის კეთილშობილებისა და სიკეთის. არც მათი ნდობით ხასიათდებიან. ავტორიტარული ლიდერები ხშირად არიან დასული ლიდერები, ან ლიდერები, რომლებიც ახერხებენ ძალაუფლების უზურპაციას, ანუ ვიტაცებას. აი დოლორეს ამბრიჯიც ვინ არის, ვინ დანიშნ არის? ის გამოაგზავნა სადამსჯელო კომისრად, ნამესტნიკად, მეფის ნაცვლად, სამინისტრო ოქვორდში, რათა გაეკონტროლებინათ და ხალხის მეფის საწინააღმდეგოდ ემართათ. და რითი მარცხდება მეგობრებო ავტორიტარიზმი?
ავტორიტარიზმის წინააღმდეგ ტოტალიტარიზმის უფრო დიდი მობილიზება ჩერდება და იატაკქვეშა მუშაობა, მაგრამ ისეთი კარიკატურული ფიგურები, როგორც დოლორეს ამბრიჯია, შეიძლება ჭკუიდან გამოიყვანო პერფორმანსით, ხუმრობით, არაორდინალური ქცევით, ნონკონფორმისტული, ანუ არაშემგუებლური ქცევით და აი ეს ნონკონფორმისტული წინააღმდეგობის საუკეთესო სიმბოლოები არიან ტყუპი ძმები ვიზლები, რომლებიც რაღაცებს აუფეთქებენ და გამოცდას ჩაუშლიან ამბრიჯს და ამით, ასე ვთქვათ, მის მრისხანებას გამოიწვევენ და ამით, ასე ვთქვათ, კიდევ ერთხელ დაანახებენ მთელ სკოლას, მთელ სასკოლო საზოგადოებას, თუ რამდენად სასაცილო, კომიკური და არასერიოზული არის ის ბანალური ბიუროკრატი, რომელიც ხელში ძალაუფლებას ჩაიგდებს და რამდენად მყიფე და არასერიოზული არის მისი მართლობა, ასე ვთქვათ, სამომავლო გეგმებისა და მიზნების მიმართულებით. ანუ ავტორიტარიზმის, ასე ვთქვათ, კომპონენტით ჩვენ დგომათ ქფაკ. გარდა ძალაუფლებისა, იდეოლოგიებისა, რეჟიმებისა და ინსტიტუტებისა, ჩვენ ვთქვათ, ჰარი პოტერში ვხვდებით ძალიან კარგ ანალიზს, ჩემი აზრით, მეოთხე ხელისუფლებისა. რომ მეოთხე ხელისუფლება მოგხსენება თესახონთ ჩვენი მედია. ნახეთ, თანამედროვე მედიის ყველა საზიზღარი და სასარგებლო თვისება აქვს შესისხობსებული ხალბატონ რიტას კიტერს, რომელიც ალბათ გახსოვთ ამ ნაწარმოებიდან, ამ ფილმიდან, ხომ? ეს არის ქალი, რომელიც პოპულარობისთვის, რომელიც ბევრი მკითხველისთვის ყველაფერს დაწუხოს. რეიტინგისთვის მზად არის, რომ ტყუილი დაწეროს. სკანდალის მოპოვებისთვის მზად არის, რომ რაღაც სისულელე და შემაწრწუნებელი ამბავი გამოიგოს, ხომ? ეს არის ადამიანი, რომელსაც არის საზოგადოებრივი აზრის ნამდვილი ინჟინერი და მანიპულატორი. მას შეუძლია თავისი ტყუილებით, აი ცნობილი, ასე ვთქვათ, ეპიზოდია, როდესაც უიზლის ოჯახის წევრებსაც კი, უიზლების დედასაც კი, ჰერმიონა ცოტახნით, ასე ვთქვათ, გულიდან ამოუარდება, იმიტომ რომ ეს რიტა სკიტერსი საშინელებს წერს ჰარსა და ჰერმიონას შესახებ და ჰერმიონას გავლენაზე ის ცხოვრებაში, ხომ? ანუ სრულ манипуляციას ახდენს იგი საზოგადოებრივ აზრს. თქვენ გახსოვთ ალბათ ბოლო წიგნიდან, როდესაც რიტა სკიტერსი გამოაქვეყნებს ალბუს დამბლდორის ბიოგრაფიას, ხომ? მე დღეს დასაწყისში წავგნიშნე, რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი სუსტი მხარე, ბნელი მხარე, შეცდომები, ცდუნებები. აი ასეთი მხარე ალბუს დამბლდორსაც ჰქონდა, ის არ ყოფილა იდეალური ლიდერი, ხომ? და აი ჟურნალისტები ხშირად რასაკეთებენ, რომ არიტყუებიან, ტყუილს არ წერენ. მაგრამ აი ადამიანის ყველა კეთილ თვისებას, კეთილ ზნეს ხალხს გადაუსვამენ, გვერდით გადააგდებენ, მოისურიან სადღაც. მის რამდენიმე ნაკლოვანებას ჩაიჭიდებია და ამ ნაკლოვანებაზე ააგებენ მთელს, თქვათ, თავიანთ პროდუქტს. წიგნი იქნება ეს, რეპორტაჟი იქნება ეს, თუ სხვა რაიმე ტიპის ნაწარმოები. და ნახეთ, თუ ჰარისა და ჰერმიონას შემთხვევაში ქალბატონი სკიტერსი ღიად მანიპულირებს და ტყუილებს წერს, დამდორზე ის ტყუილებს ნაკლებად წერს. მაგრამ ნახეთ, მის რაღაც რამდენიმე პროცენტია შეცდომებს და უარყოფით მახასიათებლებს ჩაეჭიდება და მხოლოდ იმაზე საუბრობს თავის წიგში, იმიტომ რომ ეს წიგნი გამოდის სწორედ ვოლდემორის სეობის ხანაში, როდესაც დამდორის მანცხვა, დამდორის, ასე ვთქვათ, მიწაში ჩადება, კარგად იყიდება ბაზარს. ხომ? ალბათ გეცნობათ. აი ეს ქმედებები, ხომ? ჟურნალისტების ტყუილი, ანუ მხოლოდ ნეგატივზე ორიენტირება და ტყუილისა და ნეგატივის საშუალებით საზოგადოებრივი აზრის მანიპულაცია. ხომ? თანამედროვე ეპოქაში ამას აკეთებს ჩვენს ქვეყნის
ჩი მოქმედი როგორც სახელისუფლებო და ასევე ოპოზიციური პარტიებიც და არცხენიათ და ის გონიათ ჟურნალისტიკა. მაგრამ ჟურნალისტიკის მხოლოდ და მედიის მხოლოდ საზღარმა ხასიათებლებზე რო ჯეი კი როულინგი არ საუბრობს, ხომ? როდესაც თქვა ჰარის უნდა რომ თელს ქვეყანა წამცნოს რომ ის დაბრუნდა, ის ცოცხალია, ალბემორი საფრთხე არსებობს და ასე შემდეგ, იგი იყენებს ასევე რიტას პიტერს იმისთვის რომ ვოლდემორთან შეხვედრის საკითხები გააშუქოს და ლუნას ამის გაზეთის საშუალებით გააგებინოს ამის თაობაზე. ასე რომ ჩვენ აი ამ ინსტიტუტსაც ხვდებით ჰარი პოტერში, მედიის ინსტიტუტს თავისი მთელი სისავსით, როგორც ნაკლოვანებებით, ასევე საშუალებით მახასიათებლებით. მე ყველაზე მეტად ვიცით რომელი ეპიზოდი მიყვარს, როდესაც ჰერმიონი რიტას კიტერს თავისი სრულიად საზღარი და გულისამრევი საქციელის გამო გადააქცევს ხოჭოთ დროებით და ჩატეტავს თივაში. ხშირად მინდება ხოლმე, რომ ეს საშუალება მქონდეს, რომ ზოგიერთი ჩვენი ჟურნალისტი გადავაქციო ხოჭოთ და ჩავეტო ევაში, თივაში, რომ თავიერთი, ასე ვთქვათ, საშინელებების გაგრძელება შეწყვიტო. ზამბოროტი ვარ ალბათ, მაგრამ აი ინსპირაცია შეგონება რიტას კიტერსმა. და ძალიან მნიშვნელოვანი არის პოლიტიკის მეცნიერების შუქზე კიდევ ირისი განხილვა, იცით? აი კიდევ ორი საკითხის. აი მე მგონია ჰერმიონ გრეინჯერი რითი არის ცნობილი პერსონაჟი კიდე ჰარი პოტერის, რომ იგი თავდაუზოგავად იბრძვის შინაური ელფების გათავისუფლებისთვის. და შინაური ელფების გათავისუფლებისთვის მებრძოლ ორგანიზაციასაც კითხულობს. და ვინ არის შინაური ელფები? აი ათი ცხოვრების წესით, სოციალური სტატუსით, მოვალეობებით ისინი ძალიან გვანან კი არიან ფაქტობრივად მონები. და მე ვფიქრობ, როდესაც შინაურ ელფებს და შინაური ელფების კასტას ქმნიდა ქალბატონი JK როულინგი, ჯოან როულინგი, მაშინ ალბათ მან ანალოგი აიღო, თქვათ, აი ამ აბოლუციონისტური გამოცდილებისგან, ხომ? ანუ როდესაც შავკანიანები იბრძოდნენ თავისი გათავისუფლებისთვის და ელფების ყოფა მდგომარეობა ძალიან გავს 19 საუკუნის პირველ ნახევარში და მანამდე ეპოქაში, თქვათ, აფროამერიკელებისა და სხვა შავკანიანების სოციალურ ყოფასა და მდგომარეობას. და ჰერმიონი კერავს დაუსრულებლად ქუდებს, წინდებს და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ელფისთვის ჯადოქრის მიერ ნაჩუქარი წინდა და ჯადოქრის მიერ ნაჩუქარი კუდი გათავისუფლებას ნიშნავს. ის ათავისუფლებს ამ ელფებს მონობისგან, მაგრამ იმდენად, ასე ვთქვათ, არტახებში არიან მოქცეულები ელფები, იმდენად ძალსა და რბილში აქვთ განჯდარი მათ თავიანთი ყოფა, ბევრი მათგანი თავისუფლების მნიშვნელობას ვერც კი აცნობიერებს. აი დობი, თავისუფალი ელფი, არის ერთ-ერთი გამონაკლისი, რომელიც ზუსტად ხდება. და სხვადასხვა ეს მოხდა მონათა გათავისუფლების შემდეგ, ან საქართველოსა და რუსეთის იმპერიაში ბატონყმობის გადაგდების შემდეგ, რომ ადამიანები, როდესაც მონობიდან ბატონყმობიდან გათავისუფლდნენ, მათ ვერც კი წარმოედგინათ სხვაგვარად როგორ უნდა ეცხოვრონ. და მიღებული თავისუფლების მიუხედავად კვლავ თავიანთ ბატონებთან რჩებოდნენ. არა მხოლოდ ეკონომიკური მდგომარეობიდან გამომდინარე, არამედ აი უალტერნატივობის გაცდიდან გამოდინა. სხვანაირი ცხოვრება მათ არ წარმოედგინათ. აი ვფიქრობ ელფების ყოფაცხოვრების დახატვის დროს სწორედ აი რასიზმის მოვლენის ბატონყმობის გამოცდილებით ხელმძღვანელობს ქალბატონი როულინგი და ესეც პოლიტიკური კონცეფცია, ესეც პოლიტიკური ბრძოლა. აი ეს ზანგების გათავისუფლებისთვის ბრძოლა, აფროამერიკელების გათავისუფლებისთვის ბრძოლაც სწორედ აი პოლიტიკური საკითხია, პოლიტიკის მეცნიერების ანალიზის საგანია, პოლიტიკური ბრძოლის ფორმა, რომელიც ასევე
მიმოცულებს, ასე ვთქვათ, ჰარი პოტერის სამყაროში. და ბოლოს მე კითხავს რა გამიგრძელდეს ერთ დეტალსაც აღნიშნავ, ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი ხდება მესამე მეოთხე წიგნში, როდესაც სამი ჯადოქრის ტურნირი ტარდება აი ამ ჯადოსნურ სამყაროში. და რა არის სამი ჯადოქრის ტურნირი? სამი ჯადოქრის ტურნირს თავისუფლად შეგვიძლია უწოდოთ ჩვენ აი საერთაშორისო ურთიერთობის ურთიერთობების განვითარებისკენ მიმართული ძალისხმევა, რომელსაც ჩვენ აი ამ ლიტერატურული ნაწარმოების ფურცლებზე ხვდებით, იმიტომ რომ ამ ტურნირზე ჩამოდიან თქვათ ბაბატონელები, ანუ ფრანგები. ჩამოდიან თავიანთი შემადგენლობით, კულტურით, ენით. ამყარებენ კავშირს ოგვორცთან, ადგილობრივ ბრიტანულ ფენომენთან. მიმდინარეობს პოლიტიკური დიალოგი, კულტურული დიალოგი. აი ამ სკოლებს, აი ამ ერებს შორის ხდება სტრატეგიულ, აი თუ დააკვირდებით ციკს, კარგად წაიკითხავთ, იქ ნახავთ, როგორ ჯერობენ ისინი იქ ისინი გოლიათების ბედზე, როგორ ჯერობენ ისინი ელფების მომავალზე, როგორ განიხილავენ თქვათ ვოლდემორის ტოტალიტარიზმის წინააღმდეგ ბრძოლის საგანს, როგორ სწავლობენ ერთმანეთისაგან თქვათ სხვადასხვა მეთოდებს, როგორ ეხმარებიან ერთმანეთს გასაჭირისაგან, გასაჭირში, ხო? ნუ ეს არის ფორმა, რომლის დროსაც ერთმანეთთან ვთქვათ კავშირი ყარდება აი ამ სხვადასხვა ფენებს შორის, სხვადასხვა ერებს შორის უფრო სწორად. და ამავე ტურნირზე ჩამოდის ვთქვათ კიდევ ერთი სკოლა, დურმსტრანგი, რომელიც ნახეთ, ძალიან უცნაური ფენომენია. ციკში წერია, რომ ეს მდებარეობს სადღაც ჩრდილოეთში, თოვლიან ადგილას. კაცი იფიქრებს, რომ ეს არის, ვთქვათ, გერმანია, სკანდინავია, და ამ სკოლის ფორმაში ბეწეული და ოპოსუმის და ისი, რა ქვია, წავის ქურქები თუ რაღაცები შედის, ხო? მაგრამ ნახეთ სკოლის ასე თქო წევრების გვარები არის სლავური, ხო? კარკაროვი და დიგორი და რაღაც დიგორი არა დავამწყდა იმის გვარი, მოკლედ სლავური გვარები ფიგურირებს. ეხლა არ ქონდა მოკლედ საშუალება JK Rowling-ს რომ ყველა ერი მოეცვა, მაგრამ აი ევროპა წარმოადგენს სლავებიც არიან, ჩრდილოეთის ხალხებიც არიან აქ, თითქოს ცოტა გერმანელებსაც ან ფრანგები გამოკვეთილად არიან, ბრიტანელები, თვითონ ჰოგვორტსზე რო კითხულობთ იქ ჩვენ გვესმის თქვათ ირლანდიული სიმების ღმად შოტლანდიურისაც, უელსურისაც. ანუ ნახეთ ევროპულ სამყაროს და ევროპული სამყაროს შიგნით თანამშრომლობის მოდელებსაც მოკლედ აღწერს ქალბატონი JK როულინგი, ხო, ჯოან როულინგი თავის აი ამ ნაწარმოებში. და ნუ აქ არის საერთაშორისო სამართალიც, ხო, არის წესები, რომელსაც ყველა სკოლა იზიარებს, ყველა ქვეყანა იზიარებს, მაგის სამინისტროები სხვა ქვეყნებსაც აქვთ, მათ შორის ურთიერთობის ფორმებიც არის გაშუქებული ჰარი პოტერის ფურცლებზე, ხო? ანუ საერთაშორისო ურთიერთობების სისტემებსაც კარგად იცნობს ქალბატონი როულინგი. და მეგობრებო, დასასრულს მინდა გითხრათ, რომ მე წაკითხული მაქვს სტატიები, სადაც ქალბატონი როულინგის თქვათ ფილოსოფიაზე საუბრობენ, ქალბატონი როულინგის სადა მითოლოგიის კავშირზე საუბრობენ, გაანალიზებენ თუ რომელი ფილოსოფიური წყაროები გამოიყენა თავისი მსჯელობის დროს ქალბატონმა როულინგმა და ასე შემდეგ. და ყველა სტატიაში ძალიან კაფიო არგუმენტებია წარმოდგენილი, რომ რა, რომელი წყაროები და რომელი ლიტერატურული, ფილოსოფიური, რელიგიური თუ სხვა ტიპის წყაროები და სარგებლობს ავტორი. და მე დავამატებდი იმას, რაც ბევრს უთქვამს, უბრალოდ ეს გასაგონათ ვთქვი ამას, რომ
ალბათ როულინგი ესეც საინტერესო სამყაროს ვერ შექმნიდა, ესეც საინტერესო სამყაროს ვერ დახატავდა, მას რომ არ ქონოდა ინტენსიური ცოდნა, ზედმიწევნით კარგი ცოდნა პოლიტიკის მეცნიერებისა და სოციოლოგიის. ყველა წიგნში, ყველა თავში იგრძნობა პოლიტიკური მეცნიერებისა და სოციოლოგიის ძალიან დახვეწილი ცოდნა ამ ქალბატონის მხრიდან და მე ვფიქრობ, რომ აი დღემანდელი აი ამ პატარა მიმოხილვით მე შევძელი თქვენთვის იმ საკითხების მონიშნა, რომელიც შეიძლება მომავალში თქვენი ასე თქვა დაკვირვების საგანი გახდეს, ხო? და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ყველა წიგს აქვს თავისი სოციალური და პოლიტიკური კონტექსტი. ყველა წიგში შეიძლება სოციოლოგიისა და პოლიტიკის მეცნიერების დაკვალების აღმოჩენა და მოგიწოდებთ, რომ წიგნების საკითხვის დროს მხოლოდ ასე ვთქვათ ჰუმანიტარული თვალით შეხედავთ მას და სოციალური და პოლიტიკური მეცნიერების შუქსეც დაინახეთ ისე. დიდი მადლობა კურთხევის. იგი მათობა ბატონო ლევან, ძალიან საინტერესო იყო. ჯერ ჩემს დავაფიქსირებ და მე ალბათ ერთხელ სიტყვა ისწავლე. ჩემ მეგობრებს საკითხებიც თუ გაქვს, დაგმებით პასუხი. მე შეგიძლია რომ აქ ორი სიტყვი ვიტყვი ჩემს საკითხს და დავთმო სხვებსაც, ანუ როდესაც გადავწყვიტეთ რომ სპიკერი მე უნდა ამერჩი, ანუ როდესაც შეხავაზით ამთას, ერთი წამი არ ქონია იმის ფიქრი, ვისთვის შეიძლებოდა მიმეწერა და ვინ იქნებოდა საინტერესო ჩემთვის. აი ეჭვიც არ მეპარებოდა რომ ძალიან ძალიან საინტერესო იქნებოდა თქვენი ლექცია, მაგრამ აი მართლაც იმაზე გაცილებით უფრო საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის, ვიდრე მეგონა და აი სასიამოვნოდ გაოცებული ვარ. რაღაც სხვა კუთხით შევხედე ამ ლიტერატურასაც, რაზეც მართლა არ მიფიქრი აქამდე და აი მართლა იმდენად გაოცებული ვარ, რომ სიტყვებს ვერ პოულობ. ბატონო ლევან, ძალიან დიდი მადლობა. ნუ ხართ გაოცებული, ნუ ხართ. ანუ მე მართლა აი როცა მე ხო ვიცი თქვენი ანუ თქვენთან ურთიერთობა როგორც სტუდენტთან, სტუდენტის და ლექტორის და ყოველთვის აღნიშნავთ რომ ძალიან საინტერესო იყო. მაგრამ დღეს კიდევ საერთო სხვა კუთხით და იმდენად საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის, რომ ანუ სიტყვებს ვერ პოულობ და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ ვარი არ მითხარით. მიუხედავად იმისა, ვიცი როგორი გრაფიკიც გაგდას ისე და ძალიან სასიამოვნო დღეს რომ მაგხარ. დიდი მადლობა ნონა თქვენი გულუხვებისა და გადაჭარბებული შეხება. არა, სამბობ და სიტყვებს ვერ პოულობ მართლა ეს შევა დიახი და ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს ჩვენთან ხარ. დიდი მადლობა. შეკითხვები თუ გაქვთ მე ძალიან გამიხარდა. არა, შეკითხვები. არ მაქვს, მაგრამ არ შემიძლია ნონა არ დაეთანხმო, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრჯერ მაქვს ზოგადად ჰარი პოტერი წაკითხული ნანახიც, მაგრამ არასდროს არ შემიხედავს ამ კუთხით და არ მეგონა თუ ესეთი მრავლის მომცველი შეიძლებოდა ყოფილიყო. და ეხლა თქვენი წყალობით რომ დავინახე, ეს ძალიან მიხარია, მადლობას გიხდით და რა ვიცი რა შემიძლია თქვა, სასიამოვნო არის რომ მოგისმინეთ დღეს. დიდი მადლობა თქვენ. ძალიან საინტერესო ლექცია იყო და მოკლედ რა ვიცი, დავინტერესდი უფრო ამ კუთხით რომ დავაკვირდე შემდეგ სხვა და სხვა ნაწარმოებს და მოკლედ მადლობა თქვენაც ესეთი საინტერესო და კარგი ლექციისთვის. დიდი მადლობა და დიდი მადლობა იმ გულებისთვის, რომ აი კი აქედან და აქედან ამოპრიალდება ხოლმე, ხო? გოგი ერთ ცუდის ნიშანი არ უნდა იყოს. მაგრამ აი კითხები რო არა გაქვთ, ეს ნიშნავს რომ გონით ყველა ვლაპარაკებ, იმიტომ რომ ხომ შეიძლება უნდა გაგჩენოდათ, ხო, რაღაცა ის, მაგრამ ალბათ დაღლილები ხართ სამსახურებიდან მოხვედით და ასე შემდეგ და გასაგებია ეს ყველაფერი და მეც უცებ რა ვიცი ის პლატონის და იმის შუქზე გადავწყვიტე რომ განმეხილა ჰარი პოტერი, რომელიც თითქოს ძალიან უბრალო და სახალისო ამბავი არა და იქ სერიოზული მუშაობაა გაწეული.
აბა ნონა, თუ არ არის შეკითხვები, კომენტარები, მაშინ შეგვიძლია დავასრულოთ, ხო? ანუ შეკითხები ჩემი ზუსტად არ არის, ამასაც ვიტყვი. ისე ვცლად, ისე სიღრმისეულად და ისე საინტერესო ვესაუბრეთ ბატონო ლევანზე. ანუ შეიძლება ამიტომ არ გამიჩნდა, ანუ ძალიან ნეტავ, ნეტავ, ნეტავ. მართლა, ხო იცით ბატონო ლევანზე, ანუ არა, არა. კონსულეუბნებით რომ გადაჭარბებით ესაუბრეთ, მაგრამ არ არის ეს. გუც გასაგებია, დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთ დიდი მადლობა ყველა თქვენგანს და წარმატებებს გისურვებთ და შემდეგ თუგნებავთ უფრო ისეთ თემებზეც ვისაუბროთ, ორდინალურ თემებზე, როცა დაგჭირდება, თანხმობრებო მიყვლეთ თქვენს კვერთით. დიდი მადლობა, კარგად. ნახვამდის. მადლობა და ნახვამდის.